Tabii 36. Çamuvarda şimşili kuyganaşı, im cinandeli şimşilo bir şemdek Abrahamiz drosro moxta. Da cavida İsaki Abimelektan, Filistimelta mepestan geraşı. Gamoeçxada mas upali da utxra. Nu çaxval Egipteşi. İm kuyganat dasaxvdi, romelsats getqvi. Tkmuradi qavi am kuyganaşı da, me çentan viknebi. Gakurtxeb da şen şamomavlobas mitsem mtels am kuyganebs. Ავასრულებ ფიცს, რომელიც აბრაამს მამაშენს დაუდევი. ცის ვარსკვლავები ვით გაგიმრავლებ მეთქი შთამომავლობას და მივცემ შენ შთამომავლობას მთელს ამ ქვეყნებს. შენი შთამომავლობით იკურთხება მეთქი მთელი ქვეყნის ხალხი. იმის გამო, რომ დამიჯერა აბრაამა და ასრულებდა ჩემს ნაანდერძებს, ჩემს ბრძანებებს, ჩემს ცნებებს, ჩემს სჯულდებებს. დაიწყო ცხოვრება ისაკმა გერარში. გამოკითხეს იქაურმა კაცებმა მისი ცოლის რებეკას ვინაობა. მან უთხრა: „და არის ჩემი, რადგან შეიშინდა ეთქვა ცოლი არისო. ვაი თუ მოეკლათ იქაურ კაცებს რებეკას გამო, რადგან მშვენიერი შესახედავი იყო.“ კარგახნის ნაცხოვრები იყო ისაკი იმ ქვეყანაში, როცა გამოიხედა აბიმელექმა, ფილისტიმელთა მეფემ. სარკმელში და ხედავს, ელაღობება ისაკი რებეკას თავის ცოლს. დაიბარა აბიმელექმა ისაკი და უთხრა: „ნამდვილად შენი ცოლია ეს ქალი. რამ გათქმევინა ჩემი და არისო?“ უთხრა ისაკმა: „ვიფიქრე, მისი გულისთვის არ მომკლან მეთქი.“ თხრა აბიმელექმა: „ეს რა გვიყავი? კინაღამ დაწვა შენ ცოლთან ერთი ჩვენებური და კიდევ გაგრობდი ცოდვაში.“ უბრძანა აბიმელექმა მთელს ხალხს: „ვინც ხელს ახლებს ამ კაცს და მის ცოლს, სიკვდილი არასწდება.“ დათესა ისაკმა იმ მიწაზე და ასწილად მოიმკო მოსავალი მძელიწაც. დააკურთხა იგი უფალმა. გამდიდრდა კაცი და უფრო და უფრო მდიდრდებოდა, ვიდრე მეტის მეტად არ გამდიდრდა. ჰყავდა ცხვრის ფარა, ნახილი და ჰქონდა უამრავი სახნავ სათესი და შეშურდათ მისი ფილისტიმელებს. ჭები, რომლებიც მამამისის მორჩილებს ჰქონდათ ამოღებული, აბრაამის მამამისის დროს ფილისტიმელებმა ჩახერგეს და მიწით ამოავსეს. უთხრა აბიმელექმა ისაკს: „გაგვეცალე, რადგან ჩვენზე უფრო ძლიერი შეიქენი.“ წავიდა იქიდან ისაკი და დადგა გერარის ხეობაში და იქ დასახლდა. ისევ ამოიღო ისაკმა აბრაამის მამამისის დროს ამოღებული ჭები. ფილისტიმელებმა რომ ამოავსეს აბრაამის სიკვდილის შემდეგ და კვლავ უწოდა ის სახელები მამამისმა რომ შეარქვა. თხრიდნენ ისაკის მორჩილნი გერარის ხეობაში და წააწყდნენ იქ გამდინარე ჭას. ედავებოდნენ გერარელი მწყემსები ისაკის მწყემსებს: „ჩვენიაო წყალი.“ უწოდა სახელად იმ ჭას ყესეკი, რადგან დაობდნენ მასთან. ამოიღეს მეორე ჭა და მასზედაც შეედავნენ. უწოდა მას სახელად სიტნა. გადაინაცვლა იმ ადგილიდან და კიდევ ამოიღო სხვა ჭა. მასზე აღარ შედავებიან და უწოდა სახელად რეხობოთი, სიფართოვე. თქვა: „რა კი ამიერიდან გაგვაფართოვა უფალმა, ვიმრავლებთ ამ ქვეყნად.“ დაიძრა იქედან ბერშებასაკე. გამოეცხადა იმ ღამით უფალი და უთხრა: „მე ვარ აბრაამის, მამა შენის ღმერთი. ნუ გეშინია, რადგან შენთან ვარ. გაკურთხებ, გაგიმრავლებ შთამომავლობას აბრაამის ჩემი ბორჩილის გულისათვის.“ აღმართა იქ სამსხვერპლო და აღსენა უფლის სახელი. დასცა იმ ადგილას კარავი და იქაც ამოიღეს ჭა ისაკის მორჩილებმა. მოვიდნენ მასთან გერარიდან აბიმელექი, მისი მოყვარე, ახუზათი და ფიქოლი, მისი მხედართმთავარი. უთხრა მათ ისაკმა: „ვისთვის მოხვედით ჩემთან? აკი შემიძულეთ და მომიშორეთ.“ უთხრეს: „კარგად ვხედავთ, რომ უფალი შენთანაა. თქვით, დაიდოს ფიცი ჩვენ შორის, ჩვენსა და შენს შორის და შევკრათ კავშირი ერთმანეთთან. რომ არ გვიბოროტო, ჩვენ ხომ ხელი არ გვეხლია შენთვის, სიკეთის მეტი არაფერი გაგვიკეთებია, მშვიდობითაც გაგისტუმრეთ, ამიერიდან უფლის კურთხეული ხარ.“ გაუმართა მათ ლხინი ისაკმა, ჭამეს და სვეს. ადგნენ დილადრიანად და შეფიცეს ერთმანეთს. გაისტუმრა ისაკმა ისინი და მშვიდობით წავიდნენ მისგან. იმავე დღეს მოვიდნენ ისაკის მორჩილნი და შეატყობინეს ჭისამბავი, რომელსაც თხრიდნენ: „უთხრეს, წყალი ვიპოვეთო.“ უწოდა მას სახელად შიპყა. ამიტომაც ეწოდება ქალაქს სახელად ბერშება დღევანდლამდე. 40 წლისა იყო ესავი, როცა მოიყვანა ცოლა დიდითი. ბერ ხეთელის ასული და ბასმათი, ელონ ხეთელის ასული. ამ ქალებმა სული შეუწუხეს ისაკს და რებეკას.